2014 წლის 13 თებერვალს საქართველოს მთავრობის ინიციატივით გაიმართა ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხებში ეროვნული სტრატეგიისა და სამოქმედო გეგმის პრეზენტაცია. დოკუმენტი, რომელშიც დეტალურად იქნება გაწერილი 2014-2015 წლებისთვის მთავრობის საქმიანობა ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში, საქართველოს პრემიერ-მინისტრის თანაშემწემ ადამიანის უფლებების და გენდერული თანასწორობის საკითხებში თამარ ჩუგოშვილმა წარმოადგინა. წარმოადგენთ ადამიანის უფლებათა დაცვის ეროვნული სტრატეგიის და ადამიანის უფლებათა დაცვის მთავრობის სამოქმედო გეგმის პროექტებს. Стратегия არის 7 წლიანი დოკუმენტი, რომელიც აყალიბებს, ასე ვთქვათ, ხანგრძლივ ხედვას ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით და პრიორიტეტებს გამოყოფს. Самокмедо гегма არის უფრო მუშა ჩარჩო დოკუმენტი, რომელიც კონკრეტულ ნაბიჯებს, კონკრეტულ ვალდებულებებს აკისრებს საქართველოს მთავრობას ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით. ევროკავშირის სპეციალურმა წარმომადგენელმა სამართლებრივ კონსტიტუციურ საკითხებსა და ადამიანის უფლებებში თომას ჰამერბერგმა ქალთა დისკრიმინაციის სამი ძირითადი ასპექტი გამოყო და სამოქმედო გეგმაში ამ საკითხებზე ყურადღების გამახვილებისაკენ მოუწოდა საქართველოს მთავრობას. I think there are three problems when it comes to women's rights here and in many other countries. One is that women when working are less paid than men. There's a gap there which is not correct and unfair. Secondly, that women are not allowed to take part in politics as much as men, so they're underrepresented in all political bodies, which is also unfortunate because they are 50% or more of the population and their influence should be a mirror of that, of course. And thirdly, there is a problem of violence against women, domestic violence, which is a difficult problem to estimate the scope of because it happens behind closed doors. But we know that there is a real problem here and that many women suffer, and there is a need to discuss this and to try to do something that protects women in that situation. So those three problems I hope will be addressed when the action plan on human rights will be adopted, because there is a need there. ადამიანის უფლებათა დაცვის ეროვნული სტრატეგიისა და სამოქმედო გეგმის შემუშავებაზე პასუხისმგებელი იყო უწყებათა შორისი კომისია, რომლის შემადგენლობაში შედიან აღმასრულებელი საკანონმდებლო სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლები, ასევე საქართველოს სახალხო დამცველი, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ძალიან მნიშვნელოვანია ამ დოკუმენტის მიღება, მით უფრო რომ ცალკე არის გამოყოფილი ქალთა უფლებების და გენდერული საკითხი და ამ პროცესში ქალთა არასამთავრობო ორგანიზაციები აქტიურად იყვნენ ჩართული. ვიმედოვნებ, რომ გარდა სამოქმედო გეგმისა შემუშავებული იქნება რეალური მექანიზმები ამ სამოქმედო გეგმის და სტრატეგიის განხორციელების. ყველა სამთავრობო უწყება იყო ჩართული, ასევე არასამთავრობო სექტორი იყო ძალიან ფართო წარმოდგენილი, ასე ყოველია სასჯელ ცხოვრების და პრობაციის სამინისტროს თავიდან ბოლომდე იყო მონაწილე პროცესის და დეტალური სამუშაო განჩენ რამოდენიმე სამუშაო ქვე სამუშაო გეგმა გვეხება ამ ადამიანის უფლების ეროვნულ გეგმაში და ფიქრობა მაქსიმუმი გავაკეთეთ, რისი გაკეთებაც ამ მოკლე დროს შეიძლება. შეხვედრაზე ასევე წარმოდგენილი იქნა სამოქმედო გეგმის განხორციელებისა და მონიტორინგის მექანიზმი. ცხადე არსებობს ქვეყნის ძირითადი კანონი, კონსტიტუციას, რომელიც არეგულირებს ადამიანის უფლებების, თქვა, დაცვას, მეორე თავი მთლიანად ადამიანის უფლებებს ეხება, მაგრამ არის თალკე სამოქმედო გეგმები სხვადასხვა მიმართულებით სფეროების მიხედვით, მაგრამ სამთავრობა უკვე სტრატეგიულ დოკუმენტს იღებს და გზელვადიას, უკვე არის განაცხადი იმის შესახებ, რომ პრიორიტეტი ხელისუფლებისთვის არის ადამიანის უფლებების დაცვა. რა თქმა უნდა, მონიტორინგი უნდა განახორციელოს პარლამენტმა, ცალკეულმა კომიტეტებმა, არასამთავრობო სექტორმა, მედიამ და ეს არის სახელმძღვანელო, რომელიც რეალიზებაც უნდა მოხდეს. კონფერენცია ჩატარდა ევროკავშირის გაეროს განვითარების პროგრამისა და გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის ხელშეწყობით.